ვასწავლობ მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ხატვა, ცურვა და თამაში. ხატვაზე ადრე დავდიოდი, ახლა აღარ დავდივარ. გამოვედი, იმიტომ რომ სკოლაში შევედი და თან დილოს ჰქონდა. ხატვა და აღარ ვახერხებდი. ხატვა დაიწყე 3 წლისანავე წელს ვიყავი. რაღაცა ნახატები მქონდა მგონი, რაღაცა მეორე მქონდა პანდის. ახლა ზუსტად არ ვახსოვს, მაგრამ დარწმუნებული ვარ. მე ვიცი გოგონების დახატვა, მთვარეს დახატვა, ხეების დახატვა, შემოდგომის დახატვა და ასე შემდეგ. ახლა მივაჩვენებ ფორმას ერთად რა ფანქრით ხატავდი. ჩემი საყვარელი ფერებია თეთრი, შავი, მწვანე, იასამისფერი. არ მიყვარს ვარდისფერი ფერი. ყველაზე ძნელია ლამაზი გოგოს დახატვა. ანუ ჩემნაირი გოგოს დახატვა. რამდენჯერმე მცადე ჩემი თავი დამახატა. ხან გამომდიოდა, ხან არა. ჩემ ნახატებში მაქვს ორი გამორჩეული ნახატი. ერთსა ხატია შემოდგომა და ღამერომა შემოდგომაზე. მეორე კატა დახატა სახურავზე. და დაკერვა ძალიან მიყვარს. სულ ჭრი ხატავ და ასე შემდეგ. ახლა მაქვს 50-მდე ნახატი და ჩემ ნახატებს ვინახავ. ხო დიდი როგორ ვისდები, მინდა ვაჩვენო ყველას როგორი მქონდა ნახატები. ძალიან მინდა ხატვაზე შესვლა, იმიტომ რომ მან შემიძლია დავხატო და იქ მივეჩვიო დიზაინერობას. იმიტომ რა გავისდები, მინდა გამოვიდე დიზაინერი. იქ შეგიძლია ყველასთვის გაუკეთო სიკეთე, მისცე, გაუკეთო. თან ყველას გაუხარდება. დიზაინერები შემიძლია ხალხი გავახარო. ახლა მინდა ვიყო 18 წლის და დედამ დამპირდა რომ 18 წლის როცა იქნები გაგიკეთებ ტატუს. მე მინდა გავიკეთე ერთი ან ორი ტატუ ხელზე. ნახატი ჯერ არ მაქვს ჩაჩეული, ერთი მინდა რაღაცა, მაგრამ ვარდი მინდა. ვარდი მინდა დიდი. და მეორეზე ცხენი. ყოველებიდან მე გავარე ენდელას. როგორც ყველა გოგოს მეც მიყვარს გაბრანჭვა. საკესთან ვდგები და ვივარ ცხენი თმებს. ზოგჯერ მისმა პოვადას. შაბათიან კვირა როცა მა. ხანდახან გონია რომ ძალიან ლამაზი გოგო ვარ. სხვებიც ლამაზ მეუბნებიან. ასე მიყვარს ცურვა. ხვედი ცურვაზე ზაფხულს. და ძალიან მომწონს. ჯერ ძალიან ცუდად ცურავდი და მერე ნელ-ნელა ძალიან კარგად მივეჩვია. ჯერ მივეჩვია როგორი არის მარტივი და მერე გადმოხტომა ეს მასწავლიან და მერე რაღაცა ცდილებს მასწავლიან. პირველად შევდი, ხელებს უშვებდი, რაღაცას მიკეთებდნენ ასე, რაღაცა ქამარს მიკეთებდნენ გუპტებიანს და მაგით ხელს უშვებდი და ცდილად იმეშინდა და მერე ისე ჩქარო კიდებდი. და მერე როცა მივეჩვია უკვე ხალ არ მაქვს რაღაცა კამერა და იმას ვიძრობ და უბრალოდ ცურავ. მასავლიანიკა. დედიკაც და მამიკაც კარგად ცურავს. ჩემზე შორს გადიან, ნუ მეც ყავი ერთხელ შორს თვაზე მე გავეპარე კამერით დედას და მამას დიდი კამერა მიიღე და წავედი. ფაქტობრივად დავიდა ხელზე შორს გაცერე და მე არ ვეჯინაზე და მამა დაფეცია და რატო წახვიდიო. ასე ძალიან მიყვარს თამაშები, განსაკუთრებით გელობანა და დროშობანა. ეხა ხშირად თამაშობ, მაგრამ გიშდები მაგ თამაშებზე. თამაშობ მეგობრებთან ერთად. მეგობრობა არის სიკეთე, რომ ჩვენზე ზრუნავს და არ გეჩხუბება. კიდევ მყავს მეორე მეგობრები, ახლო მეგობრები, შორი მეგობრები, არც ისე ახლო მეგობრები, მგონი გამოვივა 70. მეც ძალიან კარგი მეგობარი ვარ. ძალიან მომწონს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ ძალიან კარგი მასწავლებლები მყავს, ყველა ძალიან კეთილია და სულ მაყოჩადებენ. კლასელები არიან კეთილები, მზრუნველები და ყველაფერს თხოვნება უყვართ. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია, გამორჩეული არა, ყველა კარგია. არ მყავს ისეთი მასწავლებელი, რომ არ მეყვარდეს, ყველა კარგი მასწავლებელია. მე რომ მასწავლებელი ვიყო, ვიქნებოდი ქართულის ან ხელოვნების. თუ მოსწავლე არ დამიჯერებ და მეც მას მეტყოდი, მოდი არ გინდა ესეთი რაღაცები და დავიწყოთ ახლა სწავლა. სახლში ცხოვრობ მე, мама, დედა, ბებია, ბაბუა და ჩემი ძმა. ჩემი ძმა არის 3 წელი და ქვია ნიკო. ნიკო არის კეთილი, ჭკვიანი. ძალიან კეთილი მზრუნველი. არასდროს არ გაწყენილებს ისეთია. ნუ ხანდახან კი ახლა შეიძლება მასე გაგაბრაზოს, მაგრამ წენინით ასე არ გიჭიკავებს არა, მასეც საიზამს. მამიკო არის ძლიერი კეთილი მზრუნველი. დედიკო არის ლამაზი, კეთილი, ნაზი და მოსიყვარული. არის კარგი დიასახლისი და ამზადებს ბევრ საჭმელს. ჩემს საყვარელ საჭმელია შემწარი კარტოფილი.
მე ვარ ხა და ჩემი საყვარელი ციგნია ლოტაურზავის ქუჩიდან. ეს ციგნი არის ლოტაზე, იმნასზე და მიამარიაზე. ამ ბავშვების თავგადასავალზე. ძალიან საინტერესო ციგნია და ყველას გირჩევთ წაიკითხოთ. ფრი რომ ქონდეს ყველა თხოვარს უყედიდი სახლს და ჩემი ფრით ვიყედიდი ბევრ დასასმელს და დიდ სახლს აუზიანის და ორსართულიანი რომ მტყვას. სავარაუდოდ მინდა წავიდე კანადაში. მათ ძალიან ლამაზი იქნება დაწუნებული ვარ და იქ ძალიან მაგარი ქნება. წინა მონაწილემდა მიტოვა ასეთი შეკითხვა. ნაწისთვალი რომ ქონდეს ეს ვინადრები. ეს ვინადრები რომ ყველა ჩემი ახლობელი მოვიდეს ჩემთან და ერთად სახაცო გავიზიანოთ, რომ საერთოდ ვერ ვნახულობ, ხშირად ვერ ვნახულობ და მინდა ერთად ვნახოთ. შემდეგ მონაწილეს უტოვებს ასეთ შეკითხვებს. თავის სახელი რო არ ერქვას, რა სახელი ექნებოდა? მე რო ელენე არ მერქვეს, ვიქნებოდი ვერონიკა. ვიჯერ ყოფილიყავი, ვიქნებოდი სავა. საქართველო იმედ მიყვას, რომ საქართველო არის ყველაზე ლამაზი ქვეყანად. ყველაზე ლამაზი კუთხეები აქვს. ხალხი კეთილია, ზრუნველია საქართველოში და ყველაფერს იზამს. ბენდიერება არის ახლობლებს რო ნახულობ, რომელიც ძალიან შორსა იმ სხვა ქვეყანაშია და იმას ხედავ და გეხარია. ვარ ბენდიერი ადამიანი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.